მოგესალმებით მეგობრებო, მე ახლა ვიმყოფებით თეჯოლაში, ეს შემთხვევით აღმოჩნდი ტესლა მყავს მანქანა, იმას ვტენი. ზუკას კი ჩაუდე ეს ტესლა მანქანა და ჯერ არ გამოუყვანია ტარების უფლებით. ხო, და მე მინდა ეხლა მტრის ჯინაზე შევასრულო ერთი სიმღერა სიყვარულზე და ზუკას ვატკინო გული აქედან რაღაცას მოვახერხებ მე მგონი. ხო და რა ვიცი, როგორც მოგხსენებათ, მაგარი მარტოხელა გოგო ვარ, მაგრამ ჩემი თავის პატრონი ვარ და ასე თუ ისე ჩემ თავს ჩემ ცხოვრებას უმკლავდებ. კარგი, წავიდა. ერთი ნახვით შემიყვადი ყროყინან კოხტამაზო. აბა მითხრა შენობით როგორ უნდა დავიყო ვოი ტაკალი ტალალო და ჯანგოგო. მოკლედ მოგეხსენებათ მეგობრებო, მე ტრიომანდიაში მღეროდი და მე პროსტა აი გოგოებმა რაღაც ცუდი რაღაცები გააკეთეს და გამომრიყეს და სხვიც ჩაანაცვლეს და წარმატებები განა მაგაზეა, მაგრამ არა უშავს, ეხლა ვაპირებ კახაბერთან და ხანუმებთან შესვლას და უნდა ვიყო ერთ-ერთი ხანუმი ზუკა გასყდი გულზე. მოდი ვნახოთ ვენახი, რამ შეჭამა ვენახი, მე ვენახე ვენახი, დაგვეჭამა ვენახი, ღარმა გველი გველმა თხა, თხა ვენახი შეგვიჭამა რანინა. პაპირი პაპირი პაპირი.